მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამვარსკვლავები გვამსვლობენ, მე ასტროლოგი ტელეწამყვანი მიხეილ ცაგარელი. დღეს ისევ თქვენთან ვარ და ჩვენ გვაქვს დღეს დასკვნითი გადაცემა წლის პირველი ნახევრისა და დღეს უკვე დაგემშვიდობებით სექტემბრამდე, მე უკვე სექტემბერში გავაგრძელებთ ჩვენს ურთიერთობებს და ოპერაციული სამტომიდა ვეცდები ყოველ შემთხვევაში დღეს სავარაუდოდ ალბათ სექტემბერში ჩვენ დაახლოებით 13 სექტემბერში ვხვდებით ერთმანეთს, ეს კვირა დღეა. და ეხლა ვეცდები რომ კვლავ ესე იგი თქვენ მოგცეთ გარკვეული ინფორმაცია იმ პერიოდის შესახებ, რომელიც აგვისტოს თვესთან არის დაკავშირებული და ნუ ზოგადად წარმოადგენა რომ გქონდეთ თუ როგორ იქნება და ამიტომ ცოტა ასე ვთქვათ სხვანაირად წარმართავ დღევანდელ საუბარს თქვენთან, ჯერ ვისაუბრებ იმის შესახებ თუ როგორ იქნება მთლიანობაში აგვისტო, მისი ტენდენციები და მერე უკვე მეორე ნახევარში ვისაუბრებთ უკვე ამ მომავალი კვირის ასტროპროგნოზზე და მის ტენდენციებზე. ეხლა პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ვისაც აქვს სურვილი რომ პირადი ჰოროსკოპი შეადგინოს, ეს კვირა კიდე შეგიძლიათ გამოიყენოთ, იმიტომ რომ ამ კვირაში კიდევ იქნებით ჩვენ სადღაც შაბათამდე მაინც ნამდვილად ქალაქში და შეგვიძლია პირადი ჰოროსკოპი შევადგინოთ, ვისაუბროთ და დავსახოთ თქვენი ასე ვთქვათ მომავლის ასე ვთქვათ შესაძლებლობები, პოტენციალი. სხვა შორის აი გუშინწენ იყო ჩემთან ერთ-ერთი ჩვენი პიროვნება, რომელმაც გამოოცა, იმიტომ რომ ვინ არ მოიარა ეს ხო ჩემთვის კიდე რაღაცა საინტერესო გეოგრაფიული აღმოჩენები იმ კუთხით, რომ ძალიან ბევრ ადამიანს არც ვიცნობდი, არც გამიგია. ესე იგი, ნაცნობხილველები, მჭხიბავები, ყველანაირი ესე იგი ექსტრასენსები, ასტროლოგები, ნუმეროლოგი, ფენშუის სპეციალისტები, ვისთან არ იყო. ზოგს ვიცნობ, ზოგზე არც გამიგია არაფერი. მოკლედ ყველაფერი ჩავმithვალა, მომიყვა და ასე შემდგომ და ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ მე მოვიდა ჩემთან და ხა რო ვკითხე, რომ რატო მოხვედი, ვერ დამაკმაყოფილესო რა, ბევრი კითხვა დამრჩა პასუხი გაუცემელიო. და ყველაზე განსაცვიფრებელი ჩემთვის მაინც იყო ის, რომ ცეგი ვერც ერთმა ვერ უთხრა მთავარი პრობლემა, რაც ადამიანს გარეგნულად, მოდი ასე ვთქვათ, გარეგნულად ვერ გაიგებდით რომ რამე პრობლემა მაქვს ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან მხიარული, ძალიან გულგახსნილი, ძალიან კონტაქტური, კომუნიკაბელური, ისეთი აი შთაბეჭდილებას ტოვებს ისეთ რომ ყველაფერი გადასარევად აქვს, არხეინაკა ცხოვრებაში არაფერი არ აღელვებს და მოკლედ მასზე ბედნიერი ადამიანი არ დადის, მაგრამ ხა მოდი ასე ვთქვათ, როცა ესეთი თვალი მაქვს მე უკვე გამოცდილი წლების განმავლობაში და ადამიანს რო შევხედო უკვე დაახლოებით ვიცი რა ხდება მის თავზე, იმიტომ რომ მას აქვს სარკე, რომელსაც ქვია თვალები. თვალები ყველაფერს ამბობს, რაც არ უნდა ადამიანმა იქ მხიარულება გამოხატოს და შემდგომ მით უმეტეს როცა მე როგორც კი შევეხე აი იმ რთულ მომენტს თემას, რომელზეც არავინ არ ელაპარაკებოდა რატომღაც და ეს თემა იყო დაკავშირებული მისი სულის ენერგოდაბინძურებასთან, რით იყო ეს გამოწვეული და რა სიმპტომებით შეიძლება აი აქ უკვე შევატყვე უკვე კი ცდილობდა გაღიმებას და შენ, მაგრამ ეს უკვე შიგნით სხვა პიროვნება იყო, უცებ დავინახე მთელი მისი პრობლემები რო იტყვიან, ეს ყველაფერი დაულაგე და როგორც იქნება პასუხი მიიღო ადამიანმა იმ კითხვებზე, რაც მას აინტერესებდა, იმიტომ რომ იმედია რომ ახლა მიხვდება რატო ამდენი ხანი რომ ვერც ოჯახი ვერ შექმნა და ათასნაირი პრობლემები გაუჩნდა და ასე შემდგომ ხო უკვე იცის რა არის მიზეზი, საიდან, როგორ, რანაირად და რა შეცვალოს და როგორ გამოასწოროს და იმედია რომ ასე უკვე სხვანაირად წავა მისი ასე ვთქვათ ცხოვრება და პერსპექტივები და ამიტომ ვისაც გაქვთ სურვილი რომ პირადი ჰოროსკოპი შევადგინოთ, ეს კვირა კიდე შეგიძლიათ გამოიყენოთ და მე უკვე სექტემბრიდან. ეგ ტელეფონის ნომერი ჩვენი საკონტაქტო 599 91 52 მეორე 599 91 52 38 და ყველა საინტერესო ის იყო, რომ ეს პიროვნება არ უყურებდა ტელეკომპანია კავკასიას და არ ვიცი რატო, სიმართლე გითხრათ, მაგრამ 7 წელი ვეძებდი თქვენს ტელეფონის ნომერს და როგორც იქნა მივაგენიო. ამიტომაც ვერ მოვედი დროზეო და მე ვთხარი. ერთხელ მაინც შეგეხედა ამ გადაცემისთვის, იმიტომ რომ ყოველ გადაცემაში ვამზეაურებ ტელეფონის ნომერს და ამიტომ 7 წელი ესე იგი მოდიოდა ჩემთან. თქვენ გაქვთ იმის საშუალება რომ უფრო ადვილად მოხვიდეთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ საკონტაქტო ჩვენი ტელეფონი 599 91 52 38. შეგვეხმიანეთ პირადი ჰოროსკოპი შევადგინოთ და დავსახოთ თქვენი წინსვლის პერსპექტივები. ეხლა რაც შეეხება უკვე
შემდეგ სიტუაციას, რომელიც უკვე უკავშირდება პირველ რიგში აგვისტოს, თუმცა მე მინდა ახლა პატარა დეტალები გავამხილო იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება კიდევ ამ თვის ბოლოს. ნუ პირველ რიგში მოითხოვოთ, რომ 22-ში ახლა უკვე 23 საათზე 14 წუთზე, ანუ 4 შაბათს, მზე გადაასვლებს ლომი ზოდიაქოს ნიშანში ერთი თვით და აქედან გამომდინარე უკვე ვინც დაიბადება 23 საათზე 14 წუთზე 22 ივლისს 4 შაბათს ის უკვე იქნება ლომის ნეშტი დავადებული. 22 საათზე და 23 საათზე და 13 წუთზე დავადებულები კი ჯერ კიდევ იქნებიან კირჩხიბები. ეს უკვე მათთვის ვინც შვილებს ეუდება ამ პერიოდში და რასაკვირველია მზის გადასვლა ლომის ზოდიაქოში განავითარებს სხვა თვისებებს. უკვე მოიმატებს ენერგია, კომუნიკაცია, გონებამახვილობა, კეთილშობილება ადამიანებში, ამავდროულად გაძლიერდება ცოტა ეგოიზმი, პრეტენზიულობა, ადამიანის სულსწრაფობა, ფულის ყრათო ხარჯვისადმი მიდრეკილება, მაგრამ რასაკვირველია გაიზრდება პომპეზურობა, შოუს დადგმის სურვილები, ეს ხომ მეფური ნიშანია, ამიტომ ყველას გაუჩნდება ეს მეფური სიამაყე და ეს ელემენტები, მაგრამ თლიანობაში ეს რომ სიყვარულის სიმბოლოა ლომი, ეს არის ყველაზე კარგი, ამიტომაც სასიყვარულო ურთიერთობებისთვის და იმისთვის, რომ თქვენ სიყვარული აფრქვიოთ და კეთილშობილება, აი ამ მხრივ ეს პერიოდი ძალიან კარგია, შვილებთან ურთიერთგაგებაც ამ პერიოდში მოიმატებს, ეს ერთი. მეორე მშვიდობიანი მოვლენა ივლისის ბოლოს ეს იქნება უკვე, ნუ ამაზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ დღეს 24-ში. პლანეტა მერკური ამთავრებს თავის რეტროგრადულობას, ანუ უკუმავალი ახლა მერკური არის გონების, ინტელექტის და კომუნიკაციის მმართველი პლანეტა 24 რიცხვიდან უკვე პარასკევიდან იგი ასწორებს თავის მოძრაობებს, ამიტომ თუ ვინმეს აქ დაგეგმილი რაღაც საგრილების გაკეთება, ახალი იდეების რეალიზაცია, კომუნიკაცია, მოლაპარაკებების წარმოება, გზავრობა, მოგზაურობა, აი 24-ის შემდგომ უკვე იწყება ამისთვის გაცილებით უკეთესი პერიოდი. აქამდე მერკური აბრკოლებდა სიახლეებს, ახალ საქმეებს, მოლაპარაკებებს, საჭირო ინფორმაციის მიღებას და სხვა სახის სირთულეებს გინდა და ახლა 24-ის მერე გონებაც უკეთესად იმუშავებს და შესაძლებლობების წარმატებისა იქნება ყველასთვის გაცილებით უფრო კარგი და ასე ვთქვათ ამ ხრივაც პერიოდი იწყება ძალიან სასიკეთო. 27 რიცხვი ივლისისა ეს შემდეგი ორშაბათი ითხოვს ყურადღებას, აქ იცვლება კარმული კვანძების ადგილმდებარეობა წელიწად ნახევრით. კარმული კვანძი აღმავალი ეს არის კოსმიური მისიის ადამიანის კოსმიური მისიის კვანძი, აღმავალი გადადის მერწყულის ზოდიაქოში და აღმავალი ლომში. ეხლა ეს შექმნის შემდგომი წელიწად ნახევრის განმავლობაში სხვათა შორის საკმაოდ ისეთ მძაფრ დაპირისპირებებს, ასე ვთქვათ, სოციუმსა და ინდივიდს შორის. რატო? იმიტომ რომ ლომი ეს არის მე, ეს არის თვითონ პიროვნება, ხოლო მერწყულისაც არის აღმავალი კვანძი, ეს არის სოციუმი, საზოგადოება. ამიტომ ადამიანსა და საზოგადოებას შორის შეიძლება სერიოზული დაპირისპირება შეიქმნას. ეგ რა არის საჭირო იმისთვის, რომ იმ წელიწად ნახევრის განმავლობაში ამ დაპირისპირების ხერხი არ გახდეს ადამიანი. მაქსიმალური დიპლომატია ურთიერთობებში, მოლაპარაკება, საერთო კონსენსუსის პოვნა და არა აგრესია, კონფლიქტი და დაპირისპირება. აი ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. სხვანაირად ეს დაპირისპირება არც ერთ ინდივიდუუმს არ გამოადგება და ეს განსაკუთრებით ეხება პოლიტიკოსებს. იმიტომ რომ პოლიტიკოსების არაპოპულარული იგივე კანონები მიღებული, მათი გამოთქმები სოციუმის ხურიდან იქნება ძალიან მძაფრად აღქმული. და ეს დაპირისპირება მათ შორის ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკოსების სასარგებლოდ, ცალკეული ინდივიდუუმების სასარგებლოდ, ანუ არ დასრულდება. ამიტომ ზოგიერთი მათგანი დაკარგავს თანამდებობას. ამიტომ შეიძლება ჩვენ დავინახოთ ძალიან ბევრი ახალი სახე, მათ შორის უკვე აგვისტოს თვეში. ამ მოვლენასთან იქნება ეს ყველაფერი დაკავშირებული. და მოდი ავუშვათ 29 რიცხვიც, ეს არის უკვე შემდეგი 4 შაბათი დღე. აქ ჩვენ გვაქვს სავსე მთვარეობა. სავსე მთვარეობა ეს არის მზის და მთვარის, ასე ვთქვათ, დაპირისპირება და 29 რიცხვი 4 შაბათი დღე ცოტა ფრთხილად გავიაროთ. არავით არის კონფლიქტები, არავით არის აქ ახალი პროექტების განხორციელება, სარისკომოქმედებები, ტრამლავარულია ცოტა ეს პერიოდი და ცოტა ყურადღებით ვიყოთ საჭესთან და კონფლიქტები არა და არავით არ, ასე ვთქვათ, პროვოკაციებსაც არ ავყვეთ. ეს ტენდენციები აქ აუცილებლად გავითვალისწინოთ, საყურადღებო ეს ყველაფერი, ეს რაც ეხება ივლისის ბოლო პერიოდს, აი დარჩენილ დღეებს და უკვე რაც ეხება ახლა უკვე აგვისტოს. ესე იგი აგვისტოში ჩვენ გვაქვს საინტერესო მოვლენები, თუმცა საყურადღებო ტენდენციებიც აუცილებლად. ნუ მოდი ასე ვთქვათ, 5 აგვისტომდე პერიოდი, ნუ ესეთია, საშუალოა. ისე რა, მაგრამ აი ახლა უკვე პერიოდი, რომელიც უკვე რეალურად შეიძლება ვთქვათ, რომ დღეიდანაც იწყება
პოზიტიურია. ანუ ივლისის ბოლომდე ეხლა დედამიწა პოზიტიურ ენერგოველში გადადის, რაც ძალიან კარგია. ამიტომ ეს ივლისის ბოლო დღეებით შეგვიძლია საკმაოდ კარგად გამოიყენოთ. სადღაც ესე იგი 1-დან 5 აგვისტომდე ისე რა საშუალო პერიოდია, ცოტა იკლებს ეს პოზიტიური ენერგეტიკა დედამიწისა. მერე ისევ ადის პოზიტიურ ენერგოველში და სადღაც დაახლოებით 15 რიცხვამდე აგვისტოსი პერიოდი კარგია. ამიტომ მთლიანობაში ახლა უკვე დღეიდან, ეს თქვა 15 აგვისტომდე პერიოდი მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, მისაღებია სასკეთო, იმიტომ რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია და ბევრს გარკვეული შესაძლებლობები დადებითი უდავოდ ექნება და ამას გამოიყენებს კიდეც. აი 15-ის მერე სიტუაცია რადიკალურად იცვლება. და აქ უკვე გაცილებით მეტი სირთულეები ამოსალოდნელი და ეს მოვლენები შეიძლება უკვე 12 რიცხვიდანაც დაიწყოს. და არა მარტო 15 და უფრო 12-დან მე ესე ვფიქრობ და რასთან იქნება ახლა ეს დაკავშირებული. ამიტომ თუ რაღაც მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები გაქვთ, ეს ყველაფერი ხვალიდან 12 აგვისტომდე გადაწყვეტეთ. ეს იქნება ყველაზე კარგი პერიოდი. მგზავრობა, საღილები, ახალი საქმე, პერსპექტიული მოლაპარაკება, ყველაფერი ჯობია. სადღაც აი 24-დან მერკური, როგორც კი დაამთავრებს რეტროგრადულობას, აი 24-დან უფრო სწორედ, მოდი ასე ვთქვა, 12 აგვისტომდე. აი ეს არის ყველაზე კარგი პერიოდი. მნიშვნელოვანი საქმეების, ბიზნეს პროექტებისთვის და ასე შემდგომ. აი 12-დან უკვე აგვისტოს ბოლომდე ყველა უნდა იყოს მაქსიმალურად ხელი წინ დახედული. ჯერთი დედამიწა ძალიან უარყოფით ენერგოველში გადადის, თითქმის -3 დონემდე ეცემა, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი, ამიტომ ეს ნიშნავს იმას, რომ ტრაუმატული ტენდენციები ამ პერიოდში გაორმაგდება, ჯარიმები გაორმაგდება, პლუს ამას კონფლიქტურობა, პროვოკაციები, სხვა სახის უსიავნებები, ბიზნეს სფეროში ჩავარდნები, მოტყუებები და ასე ვთქვათ, სხვა სახის პრობლემები ერთიორად მოიმატებს და ეს ყველაფერი გამძაფრდება. ჯანმრთელობას განსაკუთრებული ყურადღება. ახლა პირველში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და განსაკუთრებით აი თითქმის ბოლომდე აგვისტოსი გულსეზარღვან სისტემას პირველში ყურადღება აგვისტოში, თუმცა ეს სადღაც 7-დან დაახლოებით 12 რიცხვამდე ღვიძლი ნაღლის ბუშტი ცოტა ეს ზონები სუსტდება და 7-დან დაახლოებით 15 რიცხვამდე ცოტა ყურადღება მეტი თირკმელებს. აი ამასაც მივაქციოთ ყურადღება და მეორე ნახევარი აგვისტოსი ამ უფრო რთულია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ პერიოდში უკვე დაასვენოთ საკუთარი თავი, რომ ორგანიზმი იმ დონემდე არ მიიყვანოთ, ახლა ისე არ გადაღალოთ, რომ მეორე ნახევარი აგვისტოსი მოგეხდეთ დაუშვათ კურნალობა ან სხვა სახის პრობლემების მოგვარება. და აქედან გამომდინარე, ესე იგი გავითვალისწინოთ, რომ დაუშვათ ხარ ბიზნესმენი, საქმეში ხარ და ჯერ ვერ მიდიხარ დასასვენებლად და გიწევ დაუშვათ ყოფნა, ხო? ეს ყველაფერი კარგი, თუ მაინდა-მაინც 12 რიცხვამდე. აი უკვე 12-დან განსაზღვრეთ, რომ ჯობია დაისვენოთ. ჯობია რაღაც პაუზა აიღოთ, ტაიმ-აუტი თვის ბოლომდე, აგვისტოს ბოლომდე. რომ აქ უკვე, იმიტომ რომ აქ შეცდომების, დაშვების, მოტყუების თელობები მოიმატებს, სხვა სახის პრობლემების, არასწორად მათ შორის იურიდიული კუთხითაც საბუთების გაფორმების და სხვა ნეგატიური ტენდენციების ალბათობა ერთიორად მოიმატებს. და ამ მხრივ ვიყოთ ცოტა ყურადღებით. რაც შეეხება სასიყვარულო ურთიერთობებს, მინდა გითხრათ, რომ პლანეტა ვენერა, სიყვარულის მმართველი პლანეტა უკვე 9 აგვისტოს გადავა სასწორის ზოდიაქოში, მას ძალიან უყვარს სხვათ შორის, უბრალოდ ბოლშევიკი 6 რიცხვიდან, 6 აგვისტოდან გადავა იგი სასწორის ზოდიაქოში თვის ბოლომდე და ძალიან კარგი პოზიცია. ვენერას ძალიან უყვარს სასწორში ყოფნა. ეს კი ნიშნავს იმას, რომ სიყვარულისთვის პრინციპში პერიოდი კარგია. საყურადღებო, ეს უკვე ყველას ეხება რატო? ჯერთი უკვე 6 რიცხვიდან, ეხლა ქალწულშია იგი და სიყვარული ცოტა უფრო ცივია, გრილია, თუ შეიძლება ესე ითქვა საქმეამგეროდ, პასუხისმგებლობით ახსოვსია იგი, მაგრამ 6 რიცხვიდან იგი გახდება ძალიან ხაეროვანი. ანუ აქ დაუშვათ პრობლემების მოგვარება ადვილად შეიძლება, იგივე დაუშვათ დიპლომატია მოემატებს ადამიანებში, იგივე სილამაზისადმი განსაკუთრებული მიდრეკილება თვითონ სასიყვარულო ურთიერთობა მიიღებს ძალიან ლამაზ ფორმას. გინდათ არსებული, გინდათ ახალი ურთიერთობა იყოს, პრობლემები მეორე მშვიდობიანა, დიპლომატიით, კომპრომისებით, ასე ვთქვათ, გვარდება და ესეც ძალიან კარგი რამ არის და აქ სხვათა შორის თუ გაქვთ რაღაცა შემოქმედებითი ერთობლივი პროექტები, აი რაც მეტად ერთობლივად იმუშავებთ რაღაც შემოქმედებითი კუთხით, იქნება ძალიან კარგი. ვენერას გადასვლა, ვენერა ხო სიყვარულის პლანეტა, მაგრამ თან ხელოვნების მმართველი პლანეტა, ამიტომ 6 რიცხვიდან თვის ბოლომდე ხელოვანთა თვის საუკეთესო პერიოდია.
სხვა სახის ვერნისაჟები, კონცერტები და ასე შემდგომ თეატრალური სპექტაკლი ეს იქნება ძალიან ეფექტური, ძალიან პომპეზური და ძალიან შთაბეჭდილებით ახსოვს, ამიტომ რაც მეტად ამ პერიოდებისთვის დაგეგმავთ ესეთ შემოქმედებით გამოსვლებს იქნება ძალიან წარმატებული და ძალიან ეფექტური ყველასთვის. და მოდი ამშვათ ისიც რომ პირველ რიგში აქ რას უნდა მივაქციოს ყურადღება. ვენერა კი გადადის სასწორში და ამიტომ ეს პერიოდი კარგია მათ შორის ქორწინებისთვის, რომანტიკული ურთიერთობებისთვის და შემდგომ, მაგრამ ავდროულად იგი გადასვლასთან ერთად სასწორი ზოდიაქოში ქმნის დაპირისპირებას, 180 გრადუსიან დაპირისპირებას ფანტაზიების, ილუზიების მმართველ პლანეტა ნეპტუნთან. ეს რას ნიშნავს? იგი ძალიან მაღალი ალბათობა, აუცილებლობა არა, მაგრამ ალბათობა იმისი, რომ ძალიან ლამაზად დაიწყება სასკოლო ურთიერთობა იქნება დაუვიწყარი, ძალიან ასე ვთქვათ, ეფექტური, ესთეტური, რო იტყვიან, ელეგანტური და შეიძლება მე დასრულდეს ძალიან დიდი გულაცრუებით. რატო? იმიტომ რომ თქვენ ადამიანს მიაკერებთ პარტნიორს იმ თვისებებს, რომელიც მას საერთოდ არ აქვს, გაალამაზებთ, გააფეთიშებთ და მე უცებ საფრის ბუშტივით გასკდება ეს ყველაფერი აღმოჩნდეთ რომ სულაც არ არის ესეთი. როგორც თქვენ გეგონათ. აი ეს არის ხიფათი ვენერა ნეპტუნის დაპირისპირებისა და ეს დაპირისპირება ჩვენ გვაქვს. უკვე 6 რიცხვიდან. ამიტომ აქ თუ დავუშვათ არსებული ურთიერთობების პრობლემა არ არის, მაგრამ ახალ ურთიერთობებში სადაც თქვენ ჩაერთვები და არნახულად შეიძლება შეგიყვართ ერთმანეთი, აი მერე ამას შეიძლება აუცილებლობა ყველასთვის არ არის, მაგრამ ალბათობა მაღალია, მერე შეიძლება ეს სერიოზული გულაცრუებით და დაშორებითაც კი დაასრულდეს თუ თქვენ რა შემთხვევაში თუ თქვენ იქნებით ზედმეტ ილუზიებში. ამიტომ კი ბატონო, კარგია, სასკოლო ურთიერთობა შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში, მიიღეთ ოღონდ ზომიერებას არ გაცდეთ, ზომიერების ფარგლებს. ზედმეტ პარტნიორს ნუაკერებთ, ზედმეტად მას ნუალამაზებთ. კი ბატონო, ისეუნებთ ან ურთიერთობით ამ სილამაზით ურთიერთობებისა კი, მაგრამ ზედმეტ ნუაკერებთ, თორემ მერე უკვე რასკვლია ძალიან გაგიცრუდებათ გული, ამის ტენდენცია არის და ამაზე გვაფრთხილებენ ახლა დაუშვათ იგივე ვარსკვლავები და თქვენ გაითვალისწინებთ თუ არა, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ეს ესე იგი ტენდენციები აგვისტოსი, კიდევ ამშვათ აგვისტოში რა იქნება მნიშვნელოვანი? მნიშვნელოვანი იქნება ისიც რომ 11-ში უკვე პლანეტა მარსი გადაასვლებს კერჩხების ზოდიაქოში და ნუ შედარებით ცოტა დაამშვიდებს საერთო ასე ვთქვათ პოლიტიკურ დაძაბულობებს ბოლომდე ვერა, მაგრამ ნუ შედარებით სამაგეროდ გამძაფრებს საოჯახო ასე ვთქვათ პატარა კონფლიქტებს. ძალიან სერიოზულს არა, მაგრამ კი, ასე პატარას კი. ამიტომ ახლა იყოთ ყურადღებით და ასევე აუჩვიოთ რომ 23-ში უკვე დილის 6 საათზე 20 წუთზე მზე დატოვებს ლომის ზოდიაქოს და გადაინაცვლებს ქალწულის ზოდიაქოს, აქედან გადაებადებიან ქალწულები და რასაკვირველია 25 რიცხვიდან 25 აგვისტოს უკვე მერკური გონების ინტელექტის მმართველი პლანეტა ლომის ზოდიაქოდან გადავა ქალწულში. ამიტომ თითოეულ ჩვენთაგანის გონება გახდება უფრო პრაგმატული, ორგანიზებული, დისციპლინირებული, საუკეთესო პერიოდი აუცხოანების ასათვისებლად და შრომის უნარიანობა გონებისა ასევე რადიკალურად მოიმატებს. სისუფთავისა და წესრიგისადმი მიდრეკილება 1-2 მოიმატებს ყველაში. და მივადექით თავარ მოვლენას, ესე იგი რომელიც უკავშირდება აგვისტოს 12-ში ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა და მზის დაბნელება და 28 აგვისტოს მარიამობაზე გვაქვს სავსემთვარეობა და მთვარის დაბნელება. ნუ იცით რომ უნდა გავიაროთ ორკვირიანი დაბნელებების დერეფანი და ეს მოხდება იმ პერიოდში, როცა დედამიწა ამ დროს ერთ-ერთ ყველაზე უარყოფით ენერგოველში. ამიტომ დაბნელებებს მიეცემა ძალიან ისეთი მძაფრი ელფერი. თუ დავუშვათ 12 რიცხვში ჯერ კიდევ დედამიწა არ არის საბოლოოდ შესული უარყოფით ენერგოველში და 12 რიცხვის მზის დაბნელება შედარებით უფრო მსუბუქად ჩაივლის შედარებით 28-ში იქნება უფრო მძაფრი. თუ აქ დედამიწის ენერგოველიც იქნება ძალიან დაბალი და თან აქ უკვე სავსემთვარეობა, მთვარის დაბნელება, ამიტომ ემოციური ფონი იქნება არასტაბილური, ამიტომ აქ პროვოკაციების, კონფლიქტების, სხვა სირთულეების, ტრაუმატული ტენდენციების, ჩხუბების, კონფლიქტების ალბათობა 28-ისკენ განსაკუთრებით მოიმატებს და სხვათა შორის უკვე 28 რიცხვის მერე ჩვენ შეიძლება სწორედ ვიხილოთ ამ დაბნელებების შედეგად ახალი მინისტრები, ახალი კაბინეტი, დიდი ცვლილებები, მათ შორის სამთავრობო სტრუქტურებში და ამის შემზადება მოხდება მთელი აი ამ აგვისტოს პერიოდში, განსაკუთრებით 12 რიცხვის მერე. აი ეს ტენდენციები გველოდება ჩვენ წინ და ამას უნდა რასკვლია ყურადღება. ესე იგი დაბნელებების დერეფანი 12 თვის ბოლომდე უნდა ფრთხილად გავიაროთ 28 რიცხვის ჩათვლით მაინც, თორემ აქ ლიანობაში დედამიწა უარყოფით ენერგოველშია და 12-ში და 28-ში ამ ორი დღის განმავლობაში არავით არ ეკორ
განახორციელება. არავით არის კონტრაქტების დადება, ხელმოწერა სერიოზულ საბუთებზე, არის მოქმედებები, მგზავრობაც არ იქნება ამ დღეებში სასურველი და მაქსიმალურად ეს დღეები გავიაროთ ხილად. ვეცადოთ რომ აქ არ ვიკონფლიქტოთ, გავფრთხილდეთ ჯანმრთელობას და შვიდად გავიაროთ ეს ორი საკმაოდ რთული პერიოდი. ვიმეორებ ის 12-დან თვის ბოლომდე პერიოდი ისედაც რთულია, მთლიანად ითხოვს ყველასგან სიფრთხილეს და ცოტა მეტ წინდახედულობას, მეტად დასვენებას, ნორმალურ მდგომარეობაში ყოფნას, მაგრამ აი ამ პერიოდშიც თუნებების ალბათობა, აი რო ეტყვიან წერამ აიყვან ადამიანი, აი ამის ტენდენციები არის ძალიან. ამიტომ ზოგიერთი მერე საკუთარ თავს ვერ აუხსნის დაბნელებების დროს, როგორც მე მიყვარს თქმა, ზოგს უბნელდება ტვინი. ამიტომ რას გააკეთებს, რატომ მოიქცევა ასე თუ ისე, შეიძლება ვერ ახსნას მერე, როცა ცოტა გამოანათებს მის ტვინში და შესაბამისად ვერ აგიხსნეთ, რატომ მოიქცე ესე, ამაშია საქმე, იმიტომ რომ აი ამ პერიოდებში უარყოფით ენერგიები მძლავრობენ და ზოგიერთი ადამიანი შეიძლება იყოს ფრიად არაადეკვატური. და ამიტომ ვეცადოთ რომ აი ეს პერიოდები გავიაროთ ხილად. ეს ჩვენი კოსმიური გამოცდის პერიოდია ყველასთვის, თავდაჭერაზე, მოთმინებაზე, წინდახედულობაზე და საერთო სიფრთხილეზე ყველაფერში, საქმეშიც, ურთიერთობებში და ყველაფერსთან მიმართებაში. ეს ზოგადად ტენდენციები აგვისტოსი და ეხლა უკვე ვნახოთ, მოდი ცალკეული ნიშნებისთვის როგორ იქნება მთლიანობაში პერიოდი, რომელიც სწორედ ახლა უკვე 23 ივლისიდან დაიწყება აგვისტოს ბოლომდე გასტანს. დაიწყოთ ვერძით, პირველი ნიშანი. ნუ მოდი დავუშვათ, რომ ივლისის ბოლო, მოდი ასე ვთქვათ, აგვისტოს პირველი ნახევარი საკმაოდ კარგია ვერძებისთვის. მათ შორის ხელს მათი ნიჭის უნარის გამოვლენას, ინიციატივის გამოვლენას, საჭიროა ქორწინებისთვისაც კარგია. თუმცა 5 რიცხვამდე, მაგალითად, პირველი და 5 რიცხვამდე აგვისტოსი ცოტა შეიძლება პატარა გაუგებრობები იყოს კოლეგებთან, ამ პატარა შესწავლების საქმიანობისას, მაგრამ ამას თქვენ ადვილად გამოასწორებთ. 5 რიცხვის მერე უკვე რაც ქვია დაფრთხდება, უმჯობესდება თქვენი პოზიცია პროფესიონალური კუთხით, უფრო გავლენის სფერო გაიზრდება თქვენ, უფრო პოპულარული გახდებით და საკმაოდ კარგია ეს პერიოდი პირადი ცხოვრებისათვის, ურთიერთობებისთვის, სასწავლო კონტაქტებისთვის, რომანტიკული თავგადასავლებისათვის, ქორწინებისთვის. აქ შვილებთან ურთიერთგაგება ერთიორად მატულობს და სხვა შორის მათი წარმატებებიც იქნება ძალიან კარგი სპორტული ვარჯიშებისა და ღონისძიებებისთვის ძალიან კარგი პერიოდია, მაგრამ უკვე სადღაც, მოდი ასე ვთქვათ, ბოლოსკენ, აგვისტოს ბოლოსკენ უკვე სადღაც 25 რიცხვიდან ვიღოთ ყურადღებით, იმიტომ რომ სირთულეები მეტად წარმოიქმნება ურთიერთობებში, თქვენი ეჭვიანობა მოიმატებს, უნდობლობა მოიმატებს ურთიერთობებში და სამსახურში შეიძლება პატარა პრობლემები და შეცდომები წარმოიქმნას. ჯანმრთელობას ცოტა მეტი ყურადღება ამ დროს. კუროს რაც შეეხება დისჰარმონიული პერიოდია, განსაკუთრებით, მოდი ასე ვთქვათ, აგვისტოს პირველი ნახევარი, თუმცა მოდი ესე ვთქვათ, რომ დავუშვათ თუ თქვენ რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი გაქვთ საქმე და ასე შემდგომ, 12 რიცხვამდე კიდე პერიოდი შეგიძლიათ გამოიყენოთ, რომ უიგრძნობთ, რომ ორგანიზმი ითხოვს დასვენებას. აშკარად იღლებით, ეს მომენტი არის. მაგრამ მეორე ნახევარი ეცეთ აგვისტოს რა უცებად დაისვენთ, უკვე 12 რიცხვიდან მაინც. ეს ის პერიოდი, რომელსაც შეიძლება რაღაც თუ გაფუჭდა თქვენ სახლში დაუშვათ ან აგარაკზე, სატექნიკა, ელექტროტექნიკა მზად იყავით, რომ უნდა შეაკეთოთ ისე, რომ არავის ნერვები არ მოუშალოთ, ძალიან კარგი იქნება. ღონისძიებები, რომელიც საგვარეულოს და სანათესაოსთან იქნება დაკავშირებული ერთობლივი თქვენი შეხვედრა დაუვიწყარ იქნება თქვენთვის და ძალიან სასიამოვნო. აქვე მოდით დავუშვათ, რომ უკვე აი მეორე ნახევარში ასევე მაღალი ალბათობა 12 რიცხვიდან თქვენი მოთხოვების თეობისა სხვათა მხრიდან. შესწავლების დაშვების ალბათობა ასევე მაღალია. არასწორად შეიძლება განსაზღვროთ მოვლენები, რომელიც ხდება თქვენს ირგვლივ, არასწორი დასკვნა გამოიტანოთ. და თქვენს ასე ვთქვათ ზურგს უკანაც მოშორნეებს არ ძინავთ. ამ ხრივ ვიყავით ცოტა ყურადღებით, ძალიან ბევრი შეიძლება ზოგიერთ საქმე გქონდეს გასაკეთებელი ამ პერიოდში და ეცადეთ რომ მაქსიმალურად შეინარჩუნოთ მყარი ურთიერთობები როგორც შვილებთან, ასევე ოჯახის წევრებთან და საგვარეულოსთან, რათა უფრო მყარად იგნოთ თავი თქვენს. მაგრამ უკვე დაახლოებით სადღაც 20 აგვისტოს მერე მაინც თქვენი ენერგოტონუსი დაიწყებს გაუმჯობესებას, თავს უკეთესად იგრძნობს, სიკვემუცურად უფრო სტაბილური იქნება და წარმატების ფაქტორებიც ერთიორად მოიმატებენ. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნავდებლებს, ნუ ხა მოდით დავუშვათ, რომ უკვე ივლისის ბოლო და აგვისტო ყოველ შემთხვევაში ენერგეტიკული კუთხით, ნუ სადღაც 25 რიცხვამდე მაინც თქვენ არაფერი არ გაქვთ ცუდი. პირიქით, ჯანზე ხართ, ენერგია მოიმატებს ახლა ნელ-ნელა, რაც მეტი დრო გავა და უკვე თქვენ იგრძნობთ, რომ კომუნიკაცია, გონებამახვილობა წინა პლანზე წამოიწევს, კონტაქტების, შეხვედრების, მოლაპარაკებებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო
საუკეთესო პერიოდია, შეიძლება ახალი საქმიანი შემოქმედებითი კავშირები ჩამოყალიბდეს. ეს ის პერიოდი, რომელსაც შეიძლება აუდიტორის წინაშე გამოხვიდეთ, დემონსტრაცია მოხდინოთ თქვენი ცოდნისა, რაც ჩვენს გაუმჯობესებს თქვენს ურთიერთგაგებას სოციუმთან. საინტერესო შეიძლება მოგზაურობის წინაშე აღმოჩნდეთ, მაგრამ უკვე მეორე ნახევარში, უკვე 12 რიცხვიდან ფაქტობრივად თქვენ აგვისტოში იგრძნობთ, რომ ცოტა მეტად დაიღალეთ. ამიტომ ინტერესი საქმისადმი კონტაქტებისადმი ცოტა შემცირდება. და აქვე მოდით დავუშვათ, რომ ეს ის პერიოდი, რომელსაც უკვე სხვათა დაუშვათ სხვებთან ურთიერთობა და სხვათა თხოვნები ცოტა გაღიზიანებას გამოიწვევს თქვენ ურთიერთობებში, მათ შორის ახლობლებთან, შეიძლება მეგობრებთან მიმართებაშიც კი ამ ხრივ ცოტა ყურადღებით უკვე 12 რიცხვის მერე თვის ბოლომდე. მაგრამ ჯანს მაინც არ ურჩევით, ენერგოტონუსი მაინც მაღალია აგვისტოში. რაც შეეხება კირჩხიბს. კირჩხიბებო ცოტა ყურადღებით მზის და მთვარის დაბნელებებზე მით უმეტეს აქ განსაკუთრებით რეაგირებ. თლიანობაში დისჰარმონიული პერიოდია თქვენთვის, სადღაც დაახლოებით 20 აგვისტომდე მაინც. 15-20 აგვისტო, მოდი ესე ავიღოთ საშუალოდ, იმიტომ რომ ენერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა არამდგრადია, ფსიქოემოციურ მდგომარეობაც არასტაბილურია. ეს ყველაფერი ახლა თქვენ დაგეწყებათ 25 ივლისიდან და დაახლოებით ესეთ 15-20 აგვისტომდე გასტანს. ამიტომ დისჰარმონიული ურთიერთობებით შეიძლება იყოს გაღიზიანება მაღალი. თუმცა, მოდი ისე ვთქვათ, რომ სადღაც უკვე 15-20 რიცხვის მერე ტენდენციები სასიკეთო ნელ-ნელა შეიცვლება, იმიტომ რომ ენერგოტონუსის მოიმატებს, შესაძლებლობებიც უფრო მეტი გექნებათ. იქამდე კი სხვა სახის ჯარიმების, ფინანსური სირთულეების ტენდენციები იქნება მაღალი, ვიმეორებ მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენი ემოციები. მაგრამ უკვე სადღაც უკვე 25 აგვისტოდან აქ უკვე განსაკუთრებით კარგად იქნებით, თუმცა უკვე სადღაც 20 რიცხვიდანაც იგრძნობთ ამას. მთავარი 28 რიცხვი გავიაროთ ხილად, მაგრამ 20 რიცხვის მერე ოპტიმიზმიც მოიმატებს, ჯანზეც მოხვალთ და განწყობაც უკეთესი გექნებათ, ეს ფაქტია. ფინანსური კუთხითაც კი უკეთესად წავა საქმე, შეიძლება აქ ლატარეებშიც მოგება იყოს და ასე შემდგომ, ფინანსური მდგომარეობაც გაუმჯობესოთ და ირგვლივყოფი ადამიანებიც უფრო მეტად აგეხმარებიან და კონტაქტების მოლაპარაკებების შეხვედრების კუთხითაც უკვე პერიოდი 20 რიცხვის მერე გაცილებით უფრო ეფექტური და წარმატებულია. და რაც შეეხება ლომის იმპერატორთან ნიშანს, აი მთავარი მოქმედი პირი. ეხლა მზე, მერკური, ლომის ზოდიაკოში, იქ იუპიტერიც არის გამარჯვების პლანეტა, ამიტომ ეხლა თქვენი დროა. ლომებო, უკვე ფაქტობრივად ეხლა 23 რიცხვიდან შეიძლება ესე ვთქვათ, რომ თქვენ გეწყებათ ვარსკვლავური დრო. ცოტა ამ დროს ცოტა გააფერფთალებს მზის და მთვარის დაბნელებები, მაგრამ თქვენ მაინც ეს სხვებთან შედარებით უკეთ იგრძნობთ. თავს ენერგოტონუსი მაღალი გაქვთ, ჯანმრთელობა მდგრადი, ნელ-ნელა ახლა რაც დრო გავაი 23-ისკენ რაც მეტად მივათ ივლისისა. თქვენ იგრძნობთ, რომ უკვე ჯანი გემატებათ, ენერგია უკეთესია, ნაკლებად იღლებით, უფრო დინამიური პერიოდი ხდება, წარმატების ფაქტორიც მოიმატებს, ყველაზე გენერატორია, საოცარი იდეებისა იქნებით თქვენ და როგორც ლიდერი ხელმძღვანელი კარგად წარმოაჩენ თქვენს მონაცემებს თუ შიშარე მებრძოლის უწყვეტობა თქვენი კეთილშობილება იქნება არანახულად ძლიერი და კარგი მაგრამ 25 აგვისტოდან იყავით ცოტა მერე ყურადღებით იმიტომ რომ ტონუსი აქ უკვე ეცემა აქ მოგზაურობისთვის უკვე ნაკლებად სასიკეთო პერიოდია იქამდე ყველაფერი ჯობია 12-ში და 28-ში არა იცით და აქ უკვე ზედმეტი ასე ვთქვათ ფანტაზიები ხელშეუშლიან სწორად თქვენს მოქმედებაში ამიტომ 25 აგვისტოს მერე ცოტა ვთქვათ გადადით უფრო შვიდ სკორეულ რიტმზე იქამდე მაქსიმალურად აქტიურად აი ამ ნეგატიური დღეების გარდა რაც შეეხება ქალწულებს ქალწულთა ერგოტონუსი ხა მცირდება ნელ-ნელა გაითვალისწინეთ უკვე 25 ივლისის მერე თქვენ შეადიხართ კრიტიკულ კრიზისულ პერიოდში რომელსაც ქვია დაბადების წინა პერიოდი დაახლოებით 15-20 აგვისტომდე გასტანს იგი ამიტომ ეცადეთ ამ პერიოდში აი უჩვეულება დაისვენოთ დისჰარმონიული პერიოდი ამიტომ კონფლიქტების უსიამოვნებების შეცდომების სხვა სახის ფარული მტრების ჭორების ინტრიგების ტენდენცია გაქვთ ძალიან მაღალი ამიტომ ეცადეთ რომ ეს პერიოდები ფრთხილად გავიაროთ კონფლიქტებში არ შევიდეთ არავითარ პროვოკაციებს არ აღვეთ ენასკბილი დააჭირეთ საიდუმლო დაიცავით და ასე შემდგომ და უკვე სადღაც აი 15-20 აგვისტოს მერე მზე მივახლოვდება თქვენ ზოდიაქოს ნიშანს თქვენ ამას იგრძნობთ იმით რომ პრობლემები ადვილად გადაწყდება თქვენი ჯანი ენერგია მატლობს ემოციურად უფრო მშვიდდებით და სხვები
წლების ხვითანოს დახმარების ტენდენციები მოიმატებენ. ამიტომ მე თავარი მოქმედი პირი წარმატებული იქნებით სწორედ თქვენ. სანამ გავაგრძელებთ, ესე პირველ რიგში მინდა ისევ წარმოგიდგინოთ ორი ჟურნალი, რომელიც გამოსულია. იცით, თქვენ ეს არის ჰოროსკოპი დიდი და შენი ჰოროსკოპი, ცოტა უფრო მომცრო, ორივე ძალიან საინტერესო, აქ არის უზარმაზარ ინფორმაცია. მთელი წლის ასტროპროგნოზი ცალკეული ზოდიაქოს ნიშანთათვის. ამის გარდა თქვენ გაქვთ რასაკვირველია თითოეული ზოდიაქოს ნიშნის ასტროპროგნოზი 2026 წლის აღმოსავლური და დასავლური ზოდიაქოს ნიშნებიდან გამომდინარე. აქვე გაქვთ თქვენ გეომანტია დედამიწისა თვეების მიხედვით გრაფიკული გამოსახვით მათი მნიშვნელობა. აქვე გაქვთ რასაკვირველია ჩვენ ყოველდღიური ასტროპროგნოზები და შეგნით ნახავთ ბიზნეს შემოქმედებით სასქვარულო კალენდარს თავისი დადებითი უარყოფითი დღეებით მოგეხსენებათ. სამედიცინო ასტროლოგიური კალენდარი, სადაც აღნიშნულია ეს დღეები, როდესაც ამა თუ იმ ოპერაციის ჩატარება ამა თუ იმ ორგანოსთან მიმართებაში 2 დღის განმავლობაში არ იქნება სასურველი. აქვე გაქვთ ასე დიდი და პატარა კალენდრები. ეს პატარა კალენდარია ჯიბის ეგრეთ წოდებული გათვლილია ერთი ზოდიაქოს ნიშნისთვის მთელი წლის განმავლობაში თავისი დადებითი უარყოფითი დღეებით და არის ასევე დიდი ასტროკალენდარი, რომელიც საოჯახო ასტროლოგიური კალენდარია და აქ არის აღნიშნული 12-ვე ზოდიაქოს ნიშნის დადებითი უარყოფითი დღეები, ახალმთვარეობა, სავსემთვარეობა, მათი მნიშვნელობები და ეს ყველაფერი ამ ჟურნალში დევს ჰოროსკოპში და შეგეძლიათ რასაკვირველია ისარგებლოთ, იქნებით ამით იმედია წარმატებული. ძალიან ბევრი ადამიანი კარგად იყენებს ხოთ შორის ამ ჟურნალებს და არაერთხელ მითხრეს ამ შესახებ. ეს ჯიხურებში შეგეძლიათ პრესის ჯიხურებში მოიპოვოთ, ხოლო ვისაც უნდა სახში მიტანდით ამ ინფორმაციის მიღება დაუკავშირდეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 15 99 77 მეორე 597 15 99 77 და ამას მიიღებთ ყოველივე სახლში იქნებით გაფრთხილებული და შეიარაღებული. ჩვენ კი ვსაუბრობთ ესე იგი ხვალიდან პერიოდისა და აგვისტოს ბოლომდე პერიოდის პერიპეტიებზე, მათ შორის ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებზე. და პირველში მოდით ავუშვათ, რომ სასწორებსთან მივედით, სასწორებო საკმაოდ კარგი პერიოდია, უკვე ხვალიდან ერგოტონუსი თქვენ იწყებს მომატებას და ჯანზე მოდიხართ, ერგოტონუსი მაღალია, შარმი, ქარიზმა გეკნებათ მაღალი, თითქმის 25 აგვისტომდე. აქ პარტნიორების გეხმარებიან, ახალი მეგობრები შეიძლება შეიძინოთ, სასქვარულო კონტაქტებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი, იმიტომ რომ სიყვარულის პლანეტა ვენერა თქვენ ზოდიაქოში შევა უკვე 6 აგვისტოდან და ახალი იდეები გეკნებათ საინტერესო. აქ შემოქმედებითი კუთხით ძალიან კარგი პერიოდია. ამიტომ მაქსიმალურად გამოიგნეთ ეს პერიოდი მნიშვნელოვანი საკითხების გადასაწყვეტად, იდეების რეალიზაციის, შეიძლება ახალი საქმის სამსახურის დასაწყებადაც კი, მაგრამ აი მოვიტანხმოთ, რომ მაინც უკვე 12-დან ყოველ შემთხვევაში თვის ბოლომდე პერიოდი ცოტა მეტად ითხოვს ყურადღებას, რატომ? იმიტომ რომ აქ გაუგებრობებაში გადაქვს შეიძლება იჩინონ თავი. ზოგიერთი ადამიანი გაიწყებს თქვენს კრიტიკას. და აი უკვე 25 აგვისტოდან კი ფსიქოემოციული არასტაბილურობა, ორგანიზმის იმუნიტეტის დაქვეითება, ცოტა მეტად იჩენს თავს. ირგვლივ ყოფილი ადამიანები უფრო აგრესიულები გახდებიან და უფრო ყველას თავისი პრობლემების გადაწყვეტის სურვილი ექნება. აი ეს ტენდენციები უკვე მეორე ნახევარში აგვისტოსია უფრო მოსალოდნელი. მორიელს რაც შეეხება მთლიანობაში მოდით აღვნიშნოთ, რომ ჯერ ეს ნიშანი ჯანზე ამ თვის ბოლომდე, მაგრამ აგვისტოში უკვე ენერგოტონუსი დაიწყებს შემცირებას. ამიტომ აქედან გამომდინარე უკვე ეჭვიანობა მოიმატებს მათში, რაღაც უნდობლობა ადამიანების მიმართ და ამიტომ ვეცადოთ, რომ უკვე აი პერიოდი აგვისტოსი განსაკუთრებით 12-დან ვიყოთ ფრთხილად, თუმცა პირველი ნახევარის აგვისტოსი ცოტა საყურადღებოა, იმიტომ რომ ცოტა კონფლიქტურია. თუმცა ზოგიერთი დავუშვათ კარიული საქმეები შეიძლება კიდევ მოაწესრიგოთ, მაგრამ ეს ყველაფერი 12-მდე. 12-დან უკვე ან დაისვენეთ, ან თუ დავუშვათ მუშაობთ ცოტა ფრთხილად, იმოქმედეთ უფრო დიპლომატიურად, იქნებით ზედ მეტად პირდაპირთან, განმარტოებისადმი სურვილი ზოგიერთ თქვენთან გაიც ცოტა მეტად მოიმატებს და აქედან გამომდინარე აღვნიშნოთ, რომ მეორე ნახევარი დავუშვათ თვისა ერთის ხრივ კარგია, იმიტომ რომ ერგოტონუსი მოგემატებათ უკვე 20 რიცხვისკენ. პროჯანზე მოხვათ განწყობად სასიკეთოდ შეიძლება, მაგრამ საერთო სიტუაცია იქნება დაძაბული, იმიტომ რომ დაბნელებების დერეფანს გავდივართ. ამიტომ კოსმიური ნეგატიური ენერგიები ცოტა დაასვამენ თქვენს ურთიერთობებს იულიყოფ ადამიანებთან. ფსიქოემოციურ არასტაბილურობას გამოიწვევს. აქაც
უნდობლობა ეჭვიანობა შეიძლება გახდეს პირად საქმიან ურთიერთობებშიც გარკვეული დაძაბულობის მიზეზი და ამხრივაც უკვე ცოტა ყურადღებით. შილდოსანს რაც შეეხება ჯანს არ ურჩევიან, უკვე ხვალიდან შილდოსანთან ერთად ონლსი მატულობს, ჯანზე მოდიან, შემსნარება მატულობს, ემოციური სტაბილურობა მეტია, ინტუიცია ძლიერდება, ამიტომ ძალიან კარგი პერიოდია თვით შემეცნებისთვის, მათ შორის კომპეტენტურობის გამოსწავლენად, გონება მახვილობისათვის. ანუ საკმაოდ საინტერესო პერიოდია, რომელიც დაახლოებით 25 აგვისტომდე გასტანს, უკვე 25 აგვისტოდან ენერგოტონუსით შემცირდება და ივლიანობაც. ამიტომ იქამდე შეგიძლიათ ეაქტიუროთ, მაგრამ უკვე ვიყოთ 12 აგვისტოდან ფრთხილად თვის ბოლომდე. რატო? იმიტომ რომ რამდენიც უფრო საინტერესო იქნება იქამდე პერიოდი, აი უკვე 12 რიცხვიდან უკვე სიტუაციები ცოტა იცვლება. დაძაბულობა ირგვლივ ადამიანებთან მოიმატებს. თქვენს ხდებით უფრო კატეგორიული, ზედმეტად პირდაპირ, უფრო სარკასტული, უფრო სულსწრაფი. ამიტომ შეიძლება გარკვეულმა დაძაბულობამ ჩინო ცოტა სუბიექტური აღქმა გექნებათ მოვლენების. ამიტომ გინდათ სწრაფი დასკვნის გაკეთება, რაც შედეგად შეცდომას გააკეთებთ. ამის შედეგად შეიძლება ზოგიერთი ურთიერთობა საერთოდ დაიშალოს. ამიტომ უკვე 12 რიცხვიდან ცოტა რთულად შეიძლება წარმართოს გზავრობა, მოგზაურობა, სხვა სახის დანაკარგების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ და ამხრივაც უკვე ცოტა ფრთხილად ყურადღებით. რაც შეეხება თხის რქას, თხის რქას ენერგოტონუსი უკვე აგვისტოდან ეცემა, აგვისტომდე თუ რაღაც მნიშვნელოვანი საკითხებია საქმეები კი ბატონო შეასრულეთ. აგვისტოდან პირველი რიცხვიდან უკვე მეტად ცოტა დავასვენოთ საკუთარ თავი, იმიტომ რომ შეცდომები დაშვების ტენდენცია მაღალია, თქვენშიც მოემატებს უნდობლობა, ეჭვიანობა, რატომაც გონიათ რომ ყველა გატყუებთ და ასე შემდგომ ეს იწვევს ყოველივე ამას. ამ პერიოდში მოდი ასე ვთქვათ, რომ ეცადოთ რომ ამავდროულად თუ რაღაც საკითხებია გადასაწყვეტი 12 რიცხვამდე. 12-დან ყოველ შემთხვევაში მოვიდოყოთ ცოტა ყურადღებით დაახლოებით 25 აგვისტომდე მაინც, იმიტომ რომ აქ შეიძლება ფინანსურმა სირთულეებაც იჩინონ თავი, აქ შეიძლება დაუშვათ ურთიერთგაგება შემცირდეს თქვენსა და ერთხელ ადამიანის შორის, პრობლემები მოიმატებენ და ასე შემდგომ პირადი და საზოგადოებრივი საქმე ერთი მეორეს შეიჯახება. ამიტომ აქ უნდა იცოდეთ, რომ პირადი და საზოგადოებრივი საქმე ერთმანეთს შეუხამოთ, ისე რომ ერთი მეორეს არ უშლის. მაშინ უფრო მშვიდად გაევლით ამ პერიოდს. თლიანობაში მოითა ეს თქვა 20 რიცხვის მერე პერიოდი აგვისტოსი უკეთესია და ეხლა ივლისის ბოლო. ეს პერიოდები გამოიყენეთ მოსაქმეებისთვის და უფრო მეტი წარმატებისთვის. მაგრამ დაბნელებების დერეფანი მაინც ფრთხილად გავიაროთ. მერწყულს რაც შეეხება ენერგოტონუსი ახლა ნელ-ნელა ხვალიდან უმჯობესდება, ამიტომ უფრო პოზიტიური პერიოდი აქ ენერგოტონუსის მატულობს, განწყობა უმჯობესდება, საინტერესო ღონისძიებები შეიძლება ჩაერთოთ, საინტერესო იდეები გაგიჩნდეთ, ავტორიტეტის და გავლენის სფეროს გაიზრდება თქვენი. ამიტომ აქედან გამომდინარე ბიზნეს ურთიერთობებიც სასიკეთო წარმართება, პირადი ურთიერთობებიც, კარგი პერიოდი ამ მოგზაურობისთვის, შემოქმედებითი მუშაობისთვის, იმიჯის შესასწავლად, მაგრამ ეს ყველაფერი 12-მდე აქტიურად. აი 12-დან უკვე დაახლოებით 25-მდე ცოტა მეტი სიფრთხილე ყურადღება. აქ უკვე დაბნელებების დერეფანში ვარ და უკვე 20 რიცხვის შემდგომ აგვისტოსი, ხო? თვის ბოლომდე განსაკუთრებით აქ განსაკუთრებული სიფრთხილე, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან დისარმონიული პერიოდია და კონფლიქტების ალბათობა მაღალია. და ამ ხრივ ცოტა ყურადღებით, რომ ზოგიერთ თქვენთაგანი ცოტა დეპრესიულ მდგომარეობაში არ ჩავარდეს. თევზების ზოდიაქოს რაც შეეხება, აი ახლა ივლისი გამოიყენეთ ბოლომდე, აგვისტოში ეცადეთ რომ დაისვენოთ განსაკუთრებით აი პირველი ნახევარი და სადღაც 20 რიცხვამდე მაინც, იმიტომ რომ აქ უსიამოვნებების სამსახურში მოემატებს, საოჯახო პრობლემებად შეიძლება მეტად იჩინონ თავი, ოპტიმიზმი კლებულობს თქვენში და ასე შემდგომ, მაგრამ უკვე სადღაც 20 რიცხვიდან აგვისტოსი ტენდენციები სასიკეთო მოიმატებენ. აქ შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანმა მემკვიდრეობაც კი მიიღოს ან დოტაციის წინაშე აღმოჩნდეს ფინანსური დოტაციის. აქ უფრო მეტად ასე ვთქვათ შეძლებს ზოგიერთი იდეის რეალიზაციას, მაგრამ მაინც გახსოვდეთ რომ დაძაბულობის ტენდენციები თვის ბოლომდე აგვისტოსის შენ არ ჩუმდება უკვე 12 რიცხვიდან და ამიტომ ფინანსურმა სირთულეებად შეიძლება ეჩინონ თავი ცოტა ეკონომურ რეჟიმის გამოყენება მოგიხდებათ ამ კუთხით და პარტნიორული ურთიერთგაგების შემცირების ფონზე დაძაბულობის ფონიც მოიმატებს და ამ ხრივაც ცოტა მეტი დიპლომატია თავდაჭერა გმართვით. ეს ის ტენდენციებია რომ ეს 12 ზოდიაქოს ნიშანს ეხება და ივლისის ბოლო და აგვისტოს მთლიან თვეზეა საუბარი და უკვე იცით როგორ იქნება ეს პერიოდი, როცა ჩვენ გადაცემები არ გვექნება, იქნებით გაფრთხილებული შეიარაღებული ამით
თუ ამას ხშირად მოისმენთ ამ თქვათ ჩვენს გადაცემას დღევანდელს ახლა მოდი უკვე მივადგეთ ჩვენს შემდეგ კვირას 20-26 ივლისის შუალედი ეს კვირა როგორ იქნება გვაქვს საშუალება რომელზე ვისაუბროთ ჩვენ გვაქვს რამდენიმე გეომაგნიტური დღე სამშაბათი 21 რიცხვი 4შაბათი 22 რიცხვი ასევე გეომაგნიტური იქნება შაბათი და კვირა 25 და 26 ივლისის დღეები და ამიტომ ამ დღეებში ესე იგი თუ რაღაც დისკომფორტი იგზავნით აუცილებლად წნევა და შეიძლება ამისთან ანყავა ან გამოიყენოთ ეს ყველია თუ დაბალია წნევა ყავა იმ შემთხვევაში და თუ მაღალია მაშინ გამოიყენოთ აი ეს წაბლები რომელსაც იყენებთ ხოლმე ხვალინდელ დღეს რაც შეეხება ხვალ იმოქმედად პრინციპით ამჯერ გაზომ ერთხელ გაჭერებთ ხილად წინ და ხედულად ცოტა მოიმატებს ტყუილების ცილის წამების ტენდენცია აკონტროლეთ სიტყვები ემოციები და პრობლემები გადაწყვეტა მშვიდობიანად დიპლომატიურად და კომპრომისებით ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება ყელი ენდოკრინული სისტემა თირკმელები ოპერაციების ჩატარება ამ ორგანიზმის მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა ხვალ ორშაბათს არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ხვალინდელი დღე ლომთათვის და სასწორთათვის. 21 ივლისი ეს უკვე სამშაბათი დღეა, აქაც ჩვენ გეომაგნიტური დღე გვაქვს, იცით? და მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს უკურსო მთვარის მიაქცევთ ყურადღება 15 საათიდან 7 წუთიდან 17 საათამდე 37 წუთამდე გასტანს იგი. ამ დროს რეალურად დუნდება ყურადღება ადამიანებს, შეიძლება იყოს საკმარისი მიზეზი ამ პერიოდში არასასწრაფო ტრავმებისა და ავარიების. ამიტომ ძღოლებს, ქვეითად მოსარულებს ამ პერიოდში მარტებთ ორმაგი სიფრთხილე და ყურადღება. მაგრამ მთლიანობაში სამშაბათი კარგი დღეა შემოქმედებით იდეების რეალიზაციისათვის, მეგობრობისა და სიყვარულისათვის, ქორწინებისათვის, მავნეჩვეებისგან განთავისუფლებისათვის, უსარგებლო ნივთების მოსაშორებლად, ვალდებულებებისაგან განთავისუფლებისათვის. საერთაშორისო პარტნიორ ურთიერთობებში მოსაუდნელია სამშაბათს იღბლიანი გაცნობაც კი. ჯანმრთელობის კუთხით კი სუსტდება ყელი, ენდოკრინული სისტემა, თირკმელები, ამიტომ ოპერაციების ჩატარება მათ მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი და ორშაბათს სამშაბათს ეცადეთ რომ არ მიიღოთ ისეთი საკვები, რომელიც ალერგიის გამოწვევი ნაერთებისგან შედგება. ყველაზე კარგია სამშაბათი მშვილდოსანთათვის და მერწყულთათვის. 22 რიცხვი 4 შაბათია და აქ ჩვენ გეომაგნიტური დღე გვაქვს, რა იცით თუ რაღაც დისკომფორტი შეექმნათ რა უნდა ქნათ, იცით რომ აქ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად ან წამვლის პროფილაქტიკა, ან ყავის იმის დამხედვით თუ როგორი წნევა გაქვს და მოიყვანოთ წესრიგში ორგანიზმი. 22 ახლა მშვენე კიდევ რით. ესე იგი აქ პირველში მოითამაშოთ რომ 22-ში მოგეხსენებათ მზე განასწრებს ლომის ზოდიაქოს ნიშანში ერთი თვით და ესეც მნიშვნელოვანი მოვლენაა, ანუ ამას ჩვენ ვისაუბრეთ თავიდან და ამზე გავლენის შედეგად იგი მეტად განავითარებს ადამიანებში ისეთ თვისებებს, როგორც არის ენერგია, აქტიური მოქმედების უნარი, კომუნიკაბილურობა, ორგანიზატორული მონაცემები, გონებამახვილობა, ლიდერული თვისებები, არტისტულ შემოქმედებით თუნჩის გამოვლენის უნარი, თუმცა ამავდროულად განავითარებს ერთ ნეგატიურ თვისებებსაც ლომის ადამიანებში, როგორც არის სიზარმა, უღერათობა, სულსწრაფობა, პრეტენზიულობა, ეგოიზმი, ამპარტავნობა და მოდი ასე ვთქვათ, ამ კუთხით ვიღოთ ცოტა ყურადღებით, რომ ეს ნეგატიური თვისებები არ უშლიდეს ხელს მთლიანობაში კარგი ტენდენციების განვითარებას. თუმცა აი მაგათ 22 რიცხვი შაბათი კარგია კულტურულ გასართობი ღონისძიებებისათვის და გავითვალისწინოთ 22 რიცხვიდან შაბათიდან იურიდიულად საკამათო სიტუაციების ალბათობა მოიმატებს და ესეც გავითვალისწინოთ. ანუ დაიცავით კანონები და სხვათა შორის კარგია ასევე ეს დღე იმ კუთხით რომ იურიდიული დაუშვათ საკითხები შეიძლება კიდევ მოგვარდეს 22-ში სასიკეთოდ. კარგია ეს დღე უსარგებლო ნივთებისგან განთავისუფლებისათვის, მაგრამ მაინც იყავით ყურადღებით 4 შაბათს, რატომ? იმიტომ რომ ტყუილების ტენდენცია სხვათა მიერ დაგებულ მახეში გაბმის ალბათობა ცოტა მოიმატებს. ცოტა ხასიათცვალებადობა მათ შეიძლება 4 შაბათს ეჩინოს თავი. ჯანმრთელობის კუთხით სუსტდება შარსოცკის რეპროდუქტიული სისტემა. ყველაზე კარგია 4 შაბათი თხისქას და თევზების ზოდიაქოს ნიშანთათვის. რაც შეეხება 5 შაბათს ეს უკვე 23 ივლისია და აქ მივაქცევთ ყურადღება მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს, რომელიც იწყებს სამოქმედებას ღამის პირველ საათზე 50 წუთზე და 24 საათამდე გასტონს. და ამ პერიოდში ზედმეტად დუნდება რას ყველა ყურადღება ადამიანებს, შეიძლება იყოს საკმარისი მიზეზი
მიზეზი იმისა, რომ შეიძლება ადვილად მაგალითად მოხდეს ტრავმულ ავარიული ტენდენციები, ამიტომ ძღოლებს, ქვეით ატმოსფეროებს ყველა ამ ადამიანს ვისაც აქვს რაღაც სახიფათო საქმეებთან ურთიერთობა ნაერთებთან დაუშვათ თუნდაც ამ ფეთქებად ნაერთებთან მათ ამ პერიოდში მაქსიმალური ყურადღება მართებთ. თავი შეიკავეთ 5 შაბათს ახალი საქმის დაწყებისაგან. თუმცა კარგია მისი დაგეგმა. სამყარო ამოწმებს თქვენი იდეების მართებულობას. ძლიერი ინტუიციით და დაკვირვებით კარგ შედეგებს მიიღებთ. და აქ აღნიშნოთ, რომ ეფექტურია ყელყურცხვირის ენდოკრინული სისტემის კურნალობა. მეტი იმოძრავეთ 5 შაბათს. ჯანმრთელობის კუთხით სუსტება, შარცასკესო რეპროდუქტიული სისტემა და სხვა ჩვენს აღნიშნოთ, რომ 4 შაბათი და 5 შაბათი კარგია მანქანის ყიდვა გაყიდვისათვის, ვისაც ეს აქვს დავუშვათ დაგეგმილი. 5 შაბათი კარგია კუროს, მორიელის, ქალწულის და კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანთათვის. რაც შეეხება 4 შაბათ დღეს, ეს 24 რიცხვია. Ну, მოდი აღნიშნოთ, რომ აქ შეიძლება ელექტროკომპიუტერულ ტექნიკას გარკვეული პრობლემები შეიქმნას პარასკევს, ამიტომ ამ ხრივაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით და მზადყოფნაში. ამავდროულად ინტელექტის კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური სწორედ პარასკევიდან 24 რიცხვიდან ხდება დირექტული, ანუ ასწორებს თავის მოძრაობას, რაც მეტად ხელს შეუწყობს ხელს მოლაპარაკებებს, გზავრობა-მოგზაურობას, საჭირო ინფორმაციის მიღებას, კომუნიკაციას, გონება-מחვილობას, სწავლას, იდეათა რეალიზაციას, საკომუნიკაციო სისტემათა მუშაობას გაუმჯობესებას და თუმცა პარასკევს ჯერ კიდევ გზაში შესაძლებელია შეფერხებები წარმოიქმნას, მაგრამ უკვე შაბათიდან ეს ყველაფერი დაიწყებს გამოსწორებას. ჯანმრთელობის კუთხით, ესე იგი პარასკევს სუსტდება ღვიძლი, ნავლის ბუშტი, საზარძული, მენჯბარ-ძაღლის ძვალი. ოპერაციების ჩატარება ამ ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა პარასკევს არ იქნება სასურველი. ყველაზე კარგია ეს დღე ვერცხლისთვის და ტყუპებისთვის. რაც შეეხება 25 უკვე ივლისს, ეს არის შაბათი დღე, ну გეომაგნიტურია, შაბათი კვირა გეომაგნიტურია და იცით წნევას მიაქცეთ ყურადღება დისკომფორტის შემთხვევაში და შესაბამისი წამლებით ან ყავით პროფილაქტიკა გამოიყენეთ და შაბათს 25-ში მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი გვაქვს ჩვენ საღამოს 18 საათიდან 59 წუთიდან ღამის პირველ საათამდე. ამ დროს ზედმეტად დუმდება ყურადღება, ამიტომ ქვეით ატმოსფეროულებს, ზღოლებს ამ პერიოდში ჭირდებათ განსაკუთრებული ყურადღება. სამყარო შაბათს ამოწმებს თქვენი გეგმების სიმყარეს და მატერიალობას. კარგია კონსულტაცია ადვოკატთან, აკონტროლეთ თქვენი სიტყვები, ფრთხილად იყავით ბასრ საგნებთან მიმართებაში. და პარტნიორ ურთიერთობებში არ დაინანოთ ქათინაურები და კომპლიმენტები, ასევე თქვენი აღფრთოვანებაც გამოავლინოთ. კარგია სონთქვეთი ვარჯიშებისათვის. და ჯანმრთელობის კუთხით სუსტება, შაბათს, ღვიძლი, ნავლის ბუშტი, საზარდული, მენჯბარ-ძაღლის ძვალი. ოპერაციების ჩატარება ორგანოთა მიმართებაში განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა არ იქნება სასურველი. დადებითია შაბათი ლომთათვის და ასევე სასწორთათვის. და რაც შეეხება უკვე 26 რიცხვს, ეს შემდეგი კვირა დღეა, გეომაგნიტურია, ასევე იცით და აქაც მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ჩანს თავს ღამის პირველი საათიდან 17 საათამდე 45 წუთამდე გასტანს და აქაც ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებს, შეიძლება გახდეს საკმარისი მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრავმებისა და ავარიების, რაც ითხოვს ამ დროს ყველასგან განსაკუთრებულ მძღოლების და ქვეით ატმოსფეროლებისგან კი განსაკუთრებულ ყურადღებას საკუთარი მდგომარეობისა და მოქმედებებისა, რათა ტრავმულ-ავარიული ტენდენციების წინაშე არ აღმოჩნდეთ. და კიდევ, ესე იგი 26 რიცხვიდან ივლისისა 11 აგვისტომდე შავი მთვარის, ეგრეთ წოდებული ლილითის დაძაბული ურთიერთობა მარსის პლანეტარულ ენერგიებთან, ეს ხდება ტყუპების ზოდიაქოში, მეტად დაძაბავს სოციალურ განხეთქილებას, ხელს შეუწყობს კონფლიქტებს, ტრავმულ-ავარიულ ტენდენციებს, ბიზნეს საქმიან დაპირისპირებებს, საქმეთა გარჩევას მათ შორის პარტნიორთან მხრიდან. აი ეს ტენდენციები 11 აგვისტომდე, ну შეიძლება თქვათ, რომ 12 აგვისტოს ჩათვლითაც კი გასტანს, იმიტომ 12 უკვე მზის დაბნელებაა და 12-ის ჩათვლით შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ეს მოქმედებაში იქნება, ამიტომ ვიღოთ ცოტა ყურადღებით ამ ტენდენციების მიმართ. და ასევე თვითონ რაც შეეხება თვითონ კვირა დღეს, აქ მოიმატებს ცოტა ხასიათში გადამეტებული სიამაყე, ამპარტავნობა, სარკასტული გამოთქმები, მოუთმენლობა, ამ ტენდენციებს მიაქციოთ ყურადღება, თუმცა კარგია ეს დღე მაგალითად ახალ ბინაში გადასვლისთვის, გზავრობის კუთხით. აქ ერთგვარიანი გაცნობის წინაშე შეიძლება აღმოჩნდეს ზოგიერთ თქვენთაგანი. რაც შეეხება უკვე
იმას, რაც ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული, ჯანმრთელობის კუთხით მოდით ვიღოთ ყურადღებით ღვიძლთან, ნაღლის ბუჩქთან, ძლოვან სისტემასთან, ხერხემალთან, სასრებთან, მუხლებთან მიმართებაში. მკვეთრ მოძრაობებს განსაკუთრებით საღამო საათებში სიმძიმეების საწევით მაქსიმალურად მოვერიდოთ. ყველაზე კარგი იქნება შემდეგი კვირა მშვილდოსანთათვის და მერწყულთათვის. ეხლა ვისაც აქვს დაუშვათ განზრახული თმების შეჭრა, აი მათ საყურადღებოდ მინდა აღნიშნო, რომ ამ კვირაში ძალიან კარგი იქნება თმების შეჭრა 21-ში, ანუ სამშაბათს, ოღონდ საღამოს დაახლოებით 6:30-დან იწყება ეს პერიოდი, შემდეგ 22 და 23 რიცხვი ასევე გამოიყენეთ. აი ეს დღეები ყველაზე კარგია თმების შეჭრისთვის, თუმცა იმასაც გეტყვით, რომ ამ დროს შეჭრილი თმების შემდგომ ცოტა უფრო სწრაფად გაიზრდებიან. ესეც გავითვალისწინოთ, რომ ეს ტენდენციები შეიძლება აქ იჩენდეს თავს. და მოდი აღვნიშნოთ ისიც, რომ აქ უპირველეს სკოლისა რაც შეეხება ვთქვათ ანგელოზის დროს მინდა გითხრათ რომ ჩვენ გვაქვს ესე იგი ესეთი პერიოდი 20-ში ორშაბათს 11 საათიდან 28 წუთიდან 12 საათამდე 13 წუთამდე შეგიძლიათ გაესაუბროთ და თხოვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში ფარველ ანგელოზს დილოცოთ კიდეც ამ პერიოდში განსაკუთრებით კარგი დრო არის ამ დროს 21-ში ეს პერიოდი გვაქვს 12 საათიდან 7 წუთიდან 12 საათამდე 53 წუთამდე 22-ში 13 საათიდან 13 საათამდე 59 წუთამდე 23-ში ხუთშაბათს 14 საათიდან 31 წუთიდან 15 საათამდე 15 წუთამდე 24-ში პარასკევს 15 საათიდან 14 წუთიდან 16 საათამდე 20 წუთამდე 25-ში შაბათს 16 საათიდან 30 წუთიდან 17 საათამდე 24 წუთამდე და 26-ში კვირას 17 საათიდან 27 წუთიდან 18 საათამდე 15 წუთამდე. ეს არის ანგელოზის დრო შემდეგი კვირის განმავლობაში და ტენდენციები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული. ეხლა ფაქტობრივად მე დრო აღარ მრჩება, ვეცადე რომ ესე იგი მაქსიმალურად ინფორმაცია მომეწოდებინა თქვენს, იმიტომ რომ თქვენ მოგესალმება დღეს დასკვნითი გადაცემა გვაქვს. სხვათა შორის აი ამ შემდეგ კვირაში უკვე ჩვენ ვამთავრებთ ასევე გადაცემებს ტელეიმედში, რუსთავი 2-ზე, პოსტ-ტვში და ასე შემდგომ ეს თუ ასე ვთქვათ, ეს დასკვნითი კვირა იქნება ყველა ამ ტელეკომპანიაში გადაცემების კუთხით თორე ხა ინფორმაცია და ტელესერიალები და ეს ყველაფერი გაგრძელდება თავისთავად, მაგრამ გადაცემებს რაც შეეხება, ეს ყველაფერი სრულდება, ამიტომ მე უკვე იმ ტელეკომპანიებშიც დაგემშვიდობებით, თუმცა იქამდე ჩვენ ხვალ კიდევ შევხვდებით დილით, ჯერთი YouTube-ზე დაიდება და ასევე Facebook-ზეც დღევანდელი ჩვენი გადაცემა, ასევე ხვალ თქვენ იცით რომ დილით 15 წუთი 8 კლია 9-ს შევხვდებით ისევ ტელეიმედის დილის გადაცემაში, 10-20 წუთზე უკვე გადავინაცვლებთ რადიო იმედში, სადაც ასევე დასრულდება ხვალიდან ეს გადაცემები სექტემბრამდე ყოველ შემთხვევაში და მერე უკვე მოგესალმებათ რუსთავი 2-ზე ხვდებით ერთმანეთს 2-დან 3 საათამდე შუადღის გადაცემაში და პოსტ-ტვში ხუთშაბათს უკვე აღარ იქნება გადაცემა, მაგრამ ხვალ კიდე შევხვდებით დილის 10 საათზე პოსტ-ტვის დილის გადაცემაში. და ასევალ ჟურნალი თბილისელები მოგაწვდიან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მათ შორის აგვისტოში ინფორმაციას ტოვებ და ასევე იქნება გახმოვანებით, ჩემი გახმოვანებით ინფორმაცია რადიო ფორტუნაში. ყოველ დილით დაახლოებით 10-15 წუთი 8 კლია 9 საათს მერე 11 საათსაც აი სამჯერ დღეში რადიო ფორტუნა გაზრდით ინფორმაციას ჩემს მიერ გახმოვანებულს იმ კვირის და ცალკეული დღეების ასტროპროგნოზის შესახებ. და ეს თითქმის 20 წელი გრძელდება უკვე ეს მოვლენა ჩვენ თანამშრომლობა რადიო ფორტუნასთან მადლობა მათ ამისთვის და აი ახლაც გექნებათ ამის საშუალება რომ მთელი ზაფხული ამ კუთხით იყოთ გაფრთხილებული, შეიარაღებული და იმედია წარმატებული. კიდევ ერთხელ მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ განსაკუთრებულ პატივს ვცემთ ჩვენს მაყურებელს და ყოველთვის ვზნობ თქვენს ასე ვთქვათ სიყვარულს, ვითვალისწინებთ თქვენს გარკვეულწილად კრიტიკასაც კი ზოგჯერ და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ მადლობა წლის პირველი ნახევრისათვის, იმიტომ რომ შემაჯამებელი გადაცემა უკვე ამ პირველი ნახევრისა და უკვე შევხვდებით ერთმანეთს სავარაუდოდ დაახლოებით 13 სექტემბერს კვირა დღეა და მე უკვე გავაგრძელებთ ურთიერთობებს
და კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. მე გისურვებთ ყველას მშვიდობიან, ასე თქვა, დღეებს, კარგ დასვენებას და გაჯანსაღებას ორგანიზმისა და უკვე უფრო აქტიურები, უფრო ენერგიულები და სიცოცხლით ავსავსანი შევხვდებით ერთმანეთს სექტემბერში და მე უკვე გავაგზავნებთ ჩვენს, ასე თქვა, ურთიერთობებს. ამ ინფორმაციით დღეს მინდა დაგემშვიდობოთ, კარგად ვზამდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.